რა იყო პირველი განცდა, რომელიც შენ დაგეუფლა, როცა გაიგე, რომ საზოგადოებამ ასეთი სოლიდარობა და ერთიანობა გამოიჩინა თქვენ დასახმარებლად? ისე გამეხარდა, რომ სიტყვებით გამოთქმაც კი ძნელი იყო რა. მე იმიტომ რომ მაგ ხელა თანადგომას არ მოველოდი, მთელი საქართველო გამოდის, რომ ჩვენ გვერდით არის. ძალიან მიხარია, გულს მithვობს ეს ყველაფერი. გაიხაროს ყველა იმ ადამიანმა, ვინც თითოეულ არი გაიღო. რას ფიქრობ, რასაც პროპაგანდა ცდილობს ეხლა, რომ თითქოს თქვენ არ გაქვთ არაფრის საჭიროება და სახელმწიფო გეხმარებათ ყველაფერში? ვიცი, წეს დამზარე რა. რას ეტყოდი ამ ხალხს? იძახიან, რომ 3 მილიონი არის ამ ბავშვებისთვისო, მაგრამ ჩემმა მშობლებმა ყველაფერი თავის შეიძინეს რა. კაი, მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა.